Так. Დღეს ჩვენ მიმყოფებით თეთრიწყაროს რაიონი, სოფელი ღოუბანი. აი ესეთი დამოუკიდებელი კერძო სახლი იყიდება. ეხლა გაჩვენებ შიგნიდან. აი შევდივართ ეზოში. ეს არის თვითონ ეზო სახლი, ეს არის ორსართულიანი სახლი, კაპიტალური. და ახლა შევდივართ უშუალოდ დიდ ნაკვეთში. ეს ჩვენ შემოვედით პირდაპირ ნაკვეთში. 3000 კვადრატულ მეტრამდეა ნაკვეთი. სახლი არის 260 კვადრატული მეტრი. აი აქედანაც გაჩვენებ სახლს. აი ეს პერიმეტრი, ბაღი და სახლის გვერდზე აი ეს ტერიტორია. იქით არის ცხოველებისთვის ბოსელი და გასასვლელი. კაპიტალური სახლია. სასწრაფოდ იყიდება.